PMG. საქართველოდან როგორც მიხვდებოდით ახლა იოლად ვინაცვლებ პირდაპირ ამ სოფლიოსკენ ამისათვის გადანაცვლება არც მეტი არც ნაკლები გალტენტა კარტის სათავო ოფისში არის საჭირო იქ უკვე მზადყოფნაშია თან სრულში გოგა მელიქიძე რომელსაც მივესალმები გოგა დილამშვიდობის და მინდა რომ პირდაპირ დავიწყოთ შედარებით გაპოზიტიურებული ინფორმაციით განსხვავებით გასული კვირისგან როცა ლამის ოქრო შეგვეძლო მე და შენ გამოგვეყო როგორც პოზიტიური ორი თემა, თუმცა ახლა რამდენიმე საბიჟო მაცნობიერებელი ფაქტია, რომ სტაბილურობას უჩვენებს, ეტყობა ტრამპი ნაკლებს აქტიურობდა ტვიტერზე. მოგესალმები გიორგი დილამშვიდობისა. გასული კვირა ისეთი საინტერესო კვირა არ იყო იმდენად რამდენადაც საკმაოდ სტაბილური იყო, ანუ ევროპაში გამოითარდა ესეთი მნიშვნელოვანი მოვლენები და შევეხები ერთი სიტყვით, მაგრამდე ამერიკით დავიწყებ. ამერიკაში ძირითადი ინდექსები Dow Jones-ი, S&P 500-ი, Nasdaq-ი ოდნავ გაიზარდნენ ფასში, ყველაზე კაი პერფორმანსი Nasdaq-მა აჩვენა, სადაც 2.5% გაიზარდა კვირის მანძილზე. საინტერესოა შევაჯამოთ პირველი 4 თვე, ანუ მაისის ჩათვლით რა პერფორმანსი გააკეთეს ამერიკულმა ძირითადმა ინდექსებმა. Dow Jones თუ შევხედავ Dow Jones-ი წლის მანძილზე სადღაც 1%-იან დამდია გაზრდილი, ანუ ჩვენ ვიცით ამერიკაში 2-3 კორექცია მოხდა და შესაბამისად წლის მანძილზე მხოლოდ 1%-ამდეს დასაჩვენებს 0.7%-იან დას. საკმაოდ ნორმალურად არის გაზრდილი S&P 500-ი, ნუ თუ ამას ნორმალურად დაქვია 3%-ამდეა გაზრდილი 2.7%-ი, 3% მთელი წლის მანძილზე პირველი 4 თვის მანძილზე. ყველაზე კარგი პერფორმანს აჩვენებს Nasdaq-ი დაახლოებით 13.3%-ით არის გაზრდილი და ჩვენ ვიცით Nasdaq-ში ისო ტექნოლოგიური კომპანიების აქციები შედიან ძირითადად და შესაბამისად ტექნოლოგიური კომპანიები ყველაზე მეტ სიახლეებს და ფინანსურ შედეგებს გვთავაზობენ განსაკუთრებით ამერიკის კონტინენტზე. ჩეხება გასულ კვირას რო დაუბრუნდა ისევ რამ განაპირობა გასული კვირის ეს ვთქვათ ინდექსებზე ძირითადი ზეკავენა რამ გამოიწვია ტრამპმა როგორც იქნა გადაწყვეტილება მიიღო და ლითონზე და ალუმინზე გაუზარდა ტარიფები მექსიკას, კანადას და ევროზონის ეკონომიკებს ამ ამბონებრივია დაწოლა გამოიწვია საფონდო ინდექსებზე თუმცა მეორე მხრივ გამოვიდა მაისის უმუშევრობის მაჩვენებელი და უმუშევრობის მაჩვენებელში არის შემცირება 3.8%-ამდე შემცირებული გასული პერიოდი იყო 3.9% ბოლო 18 წლის მანძილზე ასეთი შემცირება ამერიკის ეკონომიკას არ ახსოვს. ერთის ხვევე ძალიან კაია, ანუ დადებითის და შეუნარჩუნა ინდექსებს, ერთი მინიმუმ დაიჭირა ინდექსების ვარდა, თუმცა მეორე ხვევე ამან საკმაოდ კიდევ ერთხელ მკაფიო დაადასტურა ის, რომ ამერიკაში ფედი, ამერიკის ფედერალური რეზერვი გაზრდის საპროცესო და განაკვეთს, როგორც ეკონომისტები იძახიან მინიმუმ 0.25%-ით, ანუ 25 ბიფსით, რამე თუ ეს ეკონომიკური ესეთი აქტიურობა ოდნავ დაიჭიროს, ეს ესეთი მაღალი უმუშევრობის, ასე ვთქვათ, ნაკლები უმუშევრობა დაიჭიროს იმიტომ რომ ესეთი მაღალი ეკონომიკური აქტივობა შეიძლება გადაითანოს ინფლაციურ ფონში და რაც საბოლოო ჯამში შეიძლება გადაითანოს მერე კიდე უფრო მეტად საპროცესო განაკვეთების დაში. ახენა გამომდინარე ეკონომისტები შეიძლება ითქვას რომ შეთანხმდნენ რომ ამერიკა 0.25%-ით როგორც მინიმუმ გაზრდის საპროცესო განაკვეთს. გადავალ ოქროზე, ოქროს ფასში დავინახეთ მნიშვნელოვანი ვარდნა გასულ კვირას 3.6% დაეცა ოქროს ფასი, გასული კვირის გასულ კვირას 4% დაეცა ოქროს ფასი და ბოლო ესე ვთქვათ ორი კვირა მნიშვნელოვან ვარდნას განიცდის. ორივე კვირა შეიძლება ითქვას, რომ გამპირობებულია ოპეკის გადაწყვეტილებით, გასულ კვირას ოპეკმა კიდევ ერთხელ თქვა, რომ იგი არაპირებს შეზღუდოს წარმოება და ოპეკი ჩვენ ვიცით, რომ შედის ოპეკში შედის 14 ყველაზე დიდი მსხვილი ნავთობის ექსპორტიორი ქვეყანა და მათგან ოპეკის გადაწყვეტილება პირველ რიგში აისახება ხოლმე ნავთობის ფასზე. ანუ მე ჩემ წინა მიმოხილვაში ვიძახდი, რომ ნავთობი ერთ-ერთი ყველაზე კარგი პერფორმერი იყო, შეიძლება ითქვას, ყველაზე კარგი კომოდიტი იყო ბაზარზე ამ მიმდინარე წლის მანძილზე 17%-ამდე იყო გაზრდილი, ხოლო ეს 17% ეს და 8%-ამდე შემცირდა, იმიტომ რომ ბოლო ორი კვირის მანძილზე სადღაც 7-7.5%-ით 8%-ით დავარდა ნავთობის ფასი. ანუ ერთი ორი სიტუაცია ვთქვათ, პირველი 4 თვის მანძილზე, რასაც ჩვენ უყურებთ, ყველაზე კარგად Nasdaq-ის ინდექსია გაზრდილი, როგორც აღნიშნე 13%-ზე მეტი არის გაზრდილი. და შეიძლება ოქროს ფასი ოდნავ საკმაოდ სტაბილურად გამოიყურება, ოდნავ შემცირდა გასული კვირის მანძილზე, სადაც 0.3%-ი წლის ჭრილში გაზრდილია 0.0-ს დასაჩვენებს, ნუ გააჩნია რომელ კონკრეტულ დღეს შევხედოთ, მაგრამ სადღაც აი 0.2%-ით 0-ს დაშია შეიძლება ითქვას და სტაბილურად გამოიყურება.
გადავალ ევროზონაში, ევროზონაში რაც შეეხება ევროზონის ძირითადი საფონდო ინდექსები, სტოქს 600, დაქსი, CAC 40, ფუცი, ანუ ბრიტანული ინდექსები, გასული კვირის მანძილზე შემცირება აჩვენეს. ბუნებრივი მიზეზიც არის, იმიტომ რომ ევროპაში თელი კონცენტრაცია გადატანილი იყო იტალიასთან მიმართებაში, იტალიაში შემიცდომ გარკვეული პოლიტიკური კრიზისი იყო მომწიფებული, როგორც იქნა გასუკვირას ეს პოლიტიკური კრიზისი გარკვეულწილად გადაილახა, მთავრობის ფორმირება მოხდა, პრემიერი დაინიშნა, შესაბამისად ინვესტორები საკმაოდ კონცენტრირებულად უყურებდნენ იტალიის ეკონომიკას, შეურგამითარდებოდა მოვლენები და რაღაც გარკვეული ოპტიმიზმი გამოიკვეთა. იტალიის ეკონომიკა მნიშვნელოვანი ევროზონაში, იგი მესამე ყველაზე მსხვილი ეკონომიკაა, საგარეო ვალით სოფლიოში მეორეა იაპონიის და ამერიკის შემდეგ, შესაბამისად არავის არ უნდა რომ იტალიაში გარკვეული საბერძნეთის შემთხვევა მიიღო, ნახეთ გამომდინარე საკმაოდ მაღალი კონცენტრაცია იყო იტალიის სამმართველოში, როგორ გაგრძელდებოდა იქ მოვლენები და რაღაც გარკვეულწილად ოპტიმიზმი გამოჩნდა. ზოგადად ევროზონაში ინფლაციური მაჩვენებლები გამოვიდა, 1.1%-ია ინფლაცია, გასული მაჩვენებელი ამ ინფლაციის იყო სადღაც 0.7%-ის და არის ინფლაციური ფონის, თუმცა იტალიაზე იმდენად დიდი იყო კონცენტრაცია, რომ აი ამ ეკონომიკურ მაჩვენებლისთვის ბაზრებს ესეთი კონკრეტული რეაქცია ჯერ არ მიუციათ, შეიძლება ითქვას ჯერ კონკრეტული ეს მაჩვენებელი ბაზრების თვალსაზრისით ჯერ არ ასახულა, თუმცა აი მაკროეკონომისტები იძახიან, რომ ეს არ არის 2%-ია ტარგეტირებული ინფლაცია, 1.1 არ არის იმდენად მაღალი და ისე ახლოს 2%-ა, რომ ამან გარკვეული ესეთი დიდი ხევები გამოიწვიოს ბაზრებზე. რაც შეეხება იაპონიას, იაპონიაში არაფერი ისეთი მნიშვნელოვანი სიახლეები არ იყო, ნიკეი დავარდა და თუ შევხედავთ განვითარებულ ეკონომიკებს, ამერიკას, ევროზონას, ბრიტანეს და იაპონიას, ყველაზე მეტი ვარდნა ბოლო 4 თვის მანძილზე იაპონია მაჩვენა, წელი რო შევაჯამოთ პირველი 4 თვე შეიძლება ითქვას 2%, 2.5% არის შემცირებული იაპონური აქციები, იაპონური ინდექსები, ნიკეი, თუმცა იენა გამყარებულია დოლართან მიმართებაში სადღაც 3%-ით, 100-ის ფარგლებში ვაჭრება, წლის დასაწყისში ვაჭრება და 112-ის ფარგლებში კლუბში. და იაპონიის ცენტრალური ბანკის პრეზიდენტი, ანუ ისე იგივე ესე ვთქვათ, განცხადებას აკეთებს, იგი არაპირობს შეცვალოს მონეტარული პოლიტიკა, ან გაამკაცროს იგი და საკმაოდ კაფიოდ ხო, რომ სანამ მიმდინარე ინფლაცია 0.9%-ია და ეს საკმაოდ შორს არის ტარგეტირებული 2%-დან, იგი არაპირებს თავისი მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებას და ინარჩუნებს ამ ყველაზე შერბილებულ მონეტარულ პოლიტიკას სოფლიოში, ამიტომ იაპონიაში ეს ეკონომიკური ზრდის ტემპი არ დავარდეს. რაც შეეხება ჩინეთში ჩინური ძირითადი ინდექსები და შანხაი კომპოზიტის სხვა ძირითადი ინდექსები შეიყვანეს, MSCI ინდექსი, MSCI ინდექსი და მორგან სტენლის სხვადასხვა ინდექსები და საკმაოდ კრიტიკული და მნიშვნელოვანი მოვლენაა საფონდო ბაზრისთვის და კარგი, იმიტომ რომ უფრო დიდ ყურადღებას იქცევს ინვესტორების მხრიდან და ესე ვთქვათ ინდექსების ვალუეიშენი უფრო სწორად კეთდება. ამან ინდექსების ფასები დააგდო სადღაც 1.2%-ით და ეს მოსხოვნელიც იყო გარკვეულწილად. და ზოგადად კარგი ნიუსია, რომ ჩინეთი ესე ვთქვათ გამოჩნდა MSCI ინდექსებში, ეს განცხადებულიც იყო და ახლა ეს პრაქტიკულად მოხდა. რაც შეეხება სხვა განვითარებად ეკონომიკებს, განვითარებად ეკონომიკების ინდექსი დაახლოებით 0.5% შემცირდა გასუკვირას, ზოგადად წლის მანძილზე შემცირებულია სხვადასხვა განვითარებადი ეკონომიკების ინდექსი 2-2.5%-ის წლის დასაწყისში. სხვათაშორის საკმაოდ ისეთი ოპტიმიストური მოლოდინი იყო განვითარებად ეკონომიკებთან მიმართებაში, თუმცა საკმაოდ დიდი ვოლატილობა გაიარეს განვითარებულ ეკონომიკებმა, იყო თავიდან მექსიკის კრიზისი, მერე მას დაემატა სირიასა და რუსეთის განვითარებული მოვლენები და მან განვითარებული ესე ვთქვათ არასტაბილურობა, მერე დაემატა არგენტინა, მერე დაემატა თურქეთი, ასე შემდეგ, ასე რომ ახლა ბრაზილიაში გარკვეული ესე ვთქვათ პოლიტიკური ოდნავი, ესეთი არასტაბილურობა იკვეთება. ერთ წუთს განვითარებად ეკონომიკებშიც განსაკუთრებულს დას ვერ ხედავთ. პირველი 4 თვის მანძილზე ყველაზე კარგად ისე და ისე ტექნოლოგიები იზრდება, ანუ ნასდაკის ინდექსი. მადლობა გოგა მელიქიძეს, მადლობა ტრადიციული პარტნიორობისთვის, მაღალი ხარისხის ანალიტიკისთვის და მიმდინარე მოვლენების ესეთი სწორი შეფასების